ამბეთ ვახტანგ ჭაბუკიანის სახლ-მუზეუმი და სადაც ჩვენ საკმაოდ მხიარული გარემო დაგვხვდა. ერთ-ერთი საჯარო სკოლის 157 სკოლის მოწაფეები არიან ახლა აქ და მუზეუმების გაერთიანების მიერ დაგეგმილ ერთ-ერთ აქტივობაში იღებენ მონაწილეობას, თუმცა ასეთი აქტივობები მთელი კვირის განმავლობაში იყო ძალიან ბევრი თბილისის სხვადასხვა მუზეუმებში, სხვაფერი ტარდებოდა მუზეუმის საერთაშორისო დღის კვირეულის ფარგლებში, რომელზეც უფრო კარგად ქალბატონი ნინო ისაუბრებს, მუზეუმების გაერთიანების დირექტორი. ახლა მე მას დავუთმობ პირდაპირ ეთერს. ქალბატონი ნინო, რომ დარწმუნებულია რომ ძიმე, მაგრამ საკმაოდ სასიამოვნო კვირა ჰქონდათ. მოგვიყევით, რა ხდებოდა თბილისის მუზეუმებში მთელი კვირის განმავლობაში. თბილისის მუზეუმების გაერთიანება მრავალი წელია მასპინძლობს ხოლმე მუზეუმების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებულ კვირაულს. ნამდვილად ძალიან მხიარული და საინტერესო კვირაული შევთავაზეთ წელს ჩვენ და მთვარეებს და დაინტერესებულ პირებს. აღსანიშნავია, რომ სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიისთვის არის მომზადებული საგანმანათლებლო პროგრამები და 2023 წლის მუზეუმების საერთაშორისო დღისთვის განსაზღვრული თემა არის მუზეუმები დედამიწაზე, ზრუნვა, მდგრადობა, მდგრადი განვითარება და გარემოსთან დაკავშირებული. თბილისის მუზეუმების გაერთიანების რამდენიმე პროგრამა იყო მომზადებული კვირაულისთვის, რომელიც საკმაოდ აქტიურად იყო ჩართული სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფი და სხვადასხვა ასაკობრივი ინტერესი არსებობდა. სიმძიმეს ნამდვილად ვერ დავიწუწუნებთ, იმიტომ რომ ძალიან მხიარული და მნიშვნელოვანი იყო. გაერთიანების ყველა მუზეუმში მიმდინარეობდა სრული დატვირთვით საგანმანათლებლო პროგრამები. 4000-ზე მეტმა დაინტერესებულმა პირმა ისარგებლა საგანმანათლებლო პროგრამები, თუმცა გაერთიანების ყველა მუზეუმში მიმდინარეობდა სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები, რომელიც ასევე თემატურად იყო შერჩეული, მათ შორის ბუნების ხმები, მათ შორის გარემოს დაცვასთან დაკავშირებული აქტივობები და ასე შემდეგ. კვირაული დღეს სრულდება და აღინიშნოს, რომ დღეს კიდევ აქვს შესაძლებლობა დაინტერესებულ პირებს ისარგებლოს ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამებით და ღონისძიებებით. კვირაული მთავრდება ხუთშაბათობის ფორმატში, ილიასეული ხუთშაბათობის ფორმატში და ძალიან მნიშვნელოვანი თემა, როგორიც არის უფლება გარემოზე და უფლება სუფთა გარემოზე, თუმცა მუზეუმის ღამე კიდევ უფრო საინტერესო და სიურპრიზები თავზე იყო, რომელსაც ასევე რამდენიმე 1000 ადამიანი დაესწრო და მნიშვნელოვანი იყო ზუსტად, რომ ჩვენ ვართ მზად ერთის მხრივ თემატურად ჩავერთოთ ხოლმე ამ პროგრამებში და მეორეს მხრივ იყოს საინტერესო და მხიარული. კვირის ბოლოს რის თქმა შეგიძლიათ რამდენი ადამიანი ისარგებლა ამ შესაძლებლობით და რამდენ ადამიანს უმასპინძლეთ მუზეუმების ფარგლებში? როცა ჩვენ საუბრობთ კვირაულზე, საუბრობთ თბილისის მუზეუმის გაერთიანების შემადგენელ მუზეუმებში, რომელიც 9 მუზეუმს მოიცავს, ჩვენ ასევე უმასპინძლეთ ღონისძიებებს, რომელიც მუზეუმის გარეთ ტარდებოდა. ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პროექტი, როგორიც არის მუზეუმი მუზეუმის გარეთ, და შეიძლება ითქვას, ჩატარდა 60-ზე მეტი პროგრამა, 20-ზე მეტი გარეაქტივობა, ერთი საფეხმავლო ტური, სხვადასხვა ტიპის ღონისძიება და საბოლოოდ 6000-ზე მეტი დამთვალიერებელი ყავდა. 18-დან დღის ბოლო კიდე დაჯამდება, იმიტომ რომ დღეს სრულდება. დიდი მადლობა ქალბატონ ნინო, ჩვენს მაყურებელს, ნებისმიერი ასაკის ადამიანს ჯერ კიდევ აქვს დღის ბოლომდე შესაძლებლობა, რომ ამ შესაძლებლობით ისარგებლოს და მიაკითხოს თბილისის მუზეუმების გაერთიანებაში შემავალ მუზეუმებს. ძალიან დიდი მადლობა თამთას. მოკლედ, მუზეუმების კვირეული დღეს სრულდება და ეს შემაჯამებელ ღონისძიებაზე გვესაუბრა დეტალურად.